დღიდან თბილისში საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ქვეითი პატრულის კორპუსი ამოქმედა. Პირველი სამუშაო დღის დაწყების წინ ქვეით პატრულებს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია შეხვდა. Ახალი დანაყოფის მისიასა და მნიშვნელობაზე ესაუბრა, დავალებები მისცა და წარმატებები უსურვა. Ამ ეტაპზე პატრულის თანამშრომლები ქვეითად განახორციელებენ პატრულირებას დედაქალაქის იმ უბნებსა და ქუჩებში, სადაც გასართობი ინფრასტრუქტურაა განთავსებული. Საპატრულო პოლიციის ახალი დანაყოფის ძირითადი ამოცანაა აღნიშნულ ლოკაციებზე ქვეყნის სტუმრებისა და საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა და მათთვის შესაბამისი საპოლიციო სერვისების მიწოდება. Ქვეით პატრულს გააჩნია თანამედროვე საპოლიციო აღჭურვილობა, მათ შორის სამხრე ვიდეოკამერები. Ქვეითი პატრული ინსპექტორები დღეღამის ყველაზე აქტიურ მონაკვეთში წინასწარ განსაზღვრულ ტერიტორიებზე განახორციელებენ პატრულირებას. Კერძოდ შარდენის, ბამბის რიგის, კოტე აფხაზის, ტაბიძის, ვერცხლის ქუჩებზე, ასევე ევროპის ვახტანგ გორგასლის, საარ ბრიუკენის მოედნებზე, დავით აღმაშენებლის გამზირსა და აბანო თუბნის ტერიტორიაზე. Პირველ ეტაპზე პატრულირებას ქვეით პატრულთა 10 ჯგუფი განახორციელებს. თბილისის ქუჩებში, ტურისტულ ცენტრში გამოჩდება ქვეითი პატრული. Ქვეითი პატრული, რომელიც უზრუნველყოფს არა მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას, არამედ ჩვენი ქალაქის სტუმრების უსაფრთხოებას. ეს არის კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი პატრულის განახლების და რეფორმირების მიმართულებით. ეს გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემური განახლების ერთი პატარა კომპონენტი, რომელიც დიდ გეგმასაც ჩვენ პოლიციის დღეს წარუდგენს საზოგადოებასაც და ჩვენს პოლიციელებსაც. ჩვენ გვესმის ერთი რამ, რომ თითოეული ქვეითი პატრული აცნობიერებს სრულად, რომ მისი ძირითადი ამოცანა იყოს მაქსიმალურად სამართლიანი და მკაცრი და რაც მთავარია, მაქსიმალურად მზრუნველი როგორც ჩვენს მოქალაქეებზე, ასევე ჩვენი ქალაქის სტუმრებზე.